სეზონური ცვლილება ჯანმრთელობაზე თავისებურ გავლენას ახდენს. გაზაფხული ხომ ყოველთვის ახლის დასაწყისია და ჩვენი ორგანიზმის ზამთრის ძილიდან გამოღვიძებას იწყებს. მარინა კვატაია უკვე 20 წელზე მეტია, ბელგიაში ცხოვრობს და მოღვაწეობს. ადამიანი ფსიქიკურისა და ჰარმონიის შეგრძნებაში ეხმარება. იგი გახლავთ კუნდალინი იოგას სერტიფიცირებული ინსტრუქტორი, რეიკის მეორე საფეხურის ოსტატი და ლაიფ კოუჩი. ეს ის პრაქტიკა, რაც ადამიანს სულიერ ტრანსფორმაციასა და უნივერსალურ სასიცოცხლო ენერგიის მიღებაში ეხმარება. ეს საუკეთესო დროა სხეულისა და სულის სტიმულისათვის, გეგმების და სურვილების გადასახედად, რაიმის შესაქმნელად, საოცნებოდ და დასახული მიზნების განსახორციელებლად. ადამიანის სამყაროს განუყოფელი ნაწილია. სეზონურ ცვლილებას გარკვეული ცვლებით პასუხობს. სამ ძირითად რიტუალს გავარჩევ. პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ძილი. ძილი დღე-ღამეში მინიმუმ 8 საათი აუცილებელია ადამიანისათვის. მეორე, ეს არის კვება. ჯანმრთელი და სწორი კვება კი ძალიან აუცილებელია, რადგან ჩვენ სწორად ისვართ, რასაც მივირთვევთ და როგორც ვიკვებებით. აუცილებლად დილა ჯანმრთელი საუსმით უნდა დაიწყო. შეიყვანე შენს რაციონში მარცვლეული, ხილი, ბოსტნეული. შეამცირე შაქარი განსაკუთრებით დილით. შეეცადე მთელი კვირის მენიუ დაგეგმო. მესამე, მოძრაობა. ამიტომ მე ყოველ დილას იოგით ვიწყებ. სხეულის მოქნილობა და ენერგიულობა დამოკიდებულია თუ რამდენს მოძრაობთ. ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია. დღეში 20-30 წუთი მოძრაობაც საკმარისია, რომ კარგ ხასიათზე იყო. თუ კი ცუდ გონებაზე ხარ, იმოძრავე აუცილებლად და ნახავ, როგორ შეიცვლება მომენტალურად შენი ემოციური მდგომარეობა. იოგა და მედიტაცია დაგეხმარება გადავისუფდე სტრესისგან და აიმაღლო ენერგია სეზონური ცვლილებების დროს. გაზაფხული, ეს ხომ სამყაროს ხელახალი გამოღვიძების პერიოდია, რომელსაც თითოეული ჩვენთაგანის გაბედნიერება და სიყვარულით მონუსხვა შეუძლია. ყველა პრობლემა ცივ ზამთარს გაატარეთ და თქვენს გულებს პოზიტივისა და ბედნიერების უფლება მიეცით.